Salamși dobisă. Este cartul spirului arhet, care nu urmărește gădețema spiradie chimi mari malazonia surdo targman. Rugurt scovul tuis cuen dreșat adamia zavisa obrept, davisa obrept sul fizicur, mentalur da socialur catil treobaze, anu imaze rat jamrteloba. Magram imaze ce vtahtitrom, tanametrove adamian istuis arari sakmarisi ubralo dicot schlos, tanametrove adamian tuisalian nișnolovania, argatit schoros, da amitom tanametrove medicose bihșirat sa obrept cuen cirdeba jamrtelobaze zrunua, cirdeba picri adamian istre grzelobaze, da uțilebat cirdeba picri da zrunua adamianii ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებასა და გაუმჯობესებას. Დღევანდელი ჩვენი გადაცემა, როგორც ყველა გადაცემა, რამდენიმე თემას აერთიანებს და ეს თემები თავისი შინაარსით, თავისი ინფორმაციით ძალიან განსხვავებულია. Მაგრამ მიუხედავად თავისი განსხვავებულობისა, ყველა ეს ფაქტი, ყველა ინფორმაცია, რომელსაც დღევანდელი ჩვენი გადაცემის მსვლელობისას მოგაწვით, ემსახურება ადამიანის სიცოცხლისა და ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებას. Და დავიწყებთ გადაცემას თემით, რომელიც ცოტა არ იყოს სათაურში, შეიძლება უცნაურად შეხერდეს, რატომ შეიძლება ნეიროქირურგია იყოს გადამწყვეტი თანდაყოლილი ზოგიერთი იშვიათი პრობლემის მართვაში. Გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ორგანიზმის შიგნით შევიხედავთ და თვალით უხილავ იმ ნივთიერებაზე ვისაუბრებთ, რომელმაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი ხილული ცვლილებები გამოიწვიოს ყველა სისტემასა და ორგანოში, მაგრამ ყველაფერზე თანმიმდევრულად და დავიწყებთ სწორედ იქიდან, რამაც დღევანდელი ჩვენი გადაცემის მსვლელობა განაპირობა და დავიწყებ ფაქტით, რომელიც მოხდა საქართველოში და რამაც მიბიძგა პირადად მე, რომ სწორედ ეს თემა დაგვეგეგმა დღევანდელი ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკად. Da, ვიდრე ușau temaze მოგახსენებ, პირდაპირ მოვიწვიოთ სტუმარს, ჩვენს კოლეგას სტუდიაში, რომელიც გახლავთ ნეიროქირურგი პროფესორი ბატონი მირზახინიკაძე. Დილამშვიდობისა ბატონ მირზა, მოგზანდით. Სალმებით. Დილამშვიდობისა. Მიხარია თქვენი სტუმრობა ჩვენთან და არ დავმალავ, განსაკუთრებით მიხარია დღეს ამ დღეებში, იმიტომ რომ თქვენ უნდა მოგილოცოთ ის ძალიან დიდი წარმატება, რომელიც უკავშირდება მართალია ერთ ისტორიას, ხუთი თვის ბავშვის გადარჩენის ისტორიას, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი შემთხვევა, რომ ეს არის უზარმაზარი ნაბიჯი მომავალში, რომელიც ასეთი ტიპის პრობლემების მართვას განსხვავებულად შესაძლებელს ხდის საქართველოში, სწორედ საქართველოში და არა სხვაგან. Da, ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, თუ რაზე ვსაუბროთ, მოდით ამაზე თანმიმდევრულად ვისაუბროთ და ვისაუბროთ თავდაპირველად იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია თანდაყოლილი პრობლემების შეფასება, როდესაც საუბრობთ ნეიროქირურგიულ პრაქტიკაში, რამდენად ხშირია თანდაყოლილი პრობლემები, რომელიც მოითხოვს ნეიროქირურგიულ ჩარევას და რამდენად ხშირად არის ამ პრობლემათა შორის იშვიათი პათოლოგიები. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, შემთხვევით დიდი პატივია ამ თემაზე საუბარი. Რაც შეეხება იშვიათ დაავადებებს და თანდაყოლილ პათოლოგიებს, რა თქმა უნდა, ბოლო პერიოდში მოიმატა სიხშირემ, გამომდინარე იქედან, რომ დიაგნოსტიკის ხარისხი გაუმჯობესდა, გაუმჯობესდა აი შეფასების კრიტერიუმები და შესაბამისად ქირურგიული ჩარევის აქტივობაც. ეხლა ჩვენ რამოდენიმე ხნის წინ მქონდა ანალოგიური ოპერაცია და მინდა გითხრათ, რომ ბავშვს თანდაყოლილი მალფორმაცია დაუდასტო და მუსლად ყოფნის პერიოდში და უკვე დაბადებისთანავე ვიცოდით, რომ თქვა რა სირთულის პრობლემა იყო. Ანუ უკვე რა პრობლემით იბადებოდა. Რა პრობლემით იბადებოდა, შესაბამისად მას ჩაუტარდა ოპერაცია და ის ბავშვი დღეს შეიძლება ითქვას, რომ არის სრულფასოვანი, ჯანმრთელი და რათვისა უკვე. Რაც შეეხება ამ არსებულ შემთხვევასთან დაკავშირებით, ეს არის ეგრეთ წოდებული გალენის ვენის ანევრიზმული მალფორმაცია, საკმაოდ უცნაური ტერმინია ნეიროქირურგიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს არის სიზარღოვანი პათოლოგია, რომელსაც აქვს როგორც ვენური, ასევე ანევრიზმული ხასიათი. ბავშვი იბადება არსებული პათოლოგიით, ხდება გიდროცეფალის სურათის განვითარება და შეიძლება იყოს შეჭიდული გულ-სიზარღვთა პათოლოგიასთან ერთად სხვადასხვა სირთულის მიხედვით. წარმოიდგინეთ, რომ აღნიშნული ოპერაციები და აღნიშნული პათოლოგია რამოდენიმე წლის წინ იყო ფაქტიურად აბსოლუტურად არაოპერაბელური და ეს ბავშვები იღუპებოდნენ ყოველგვარი მკურნალობის გარეშე. ბოლო პერიოდში მაქსიმალურად განვითარდა ამ მხრივ ენდოვასკულური ნეიროქირურგიის ფორმატში.
Da, să se harulăm să cartulăm și să găsim operație pe cuerva, chatarda, cu el ați armat evita, da, cu el a pacientii i-o ert slamde asaget. A cari scuadă scuam momenti, este givena galen, sa nevrizmul imal formația i-o schidrocepalias, da, a cari moment izgadat scuatele baromai, unda gachetes toara și unde reba de operația, tu și unde reba de operația unde unda gachetes ar se boli mal formații ca de gamutișua. Gadat scuatele basacma od Magal risctana dacă avșii rebuli, mitorom hidrocepalia și eleva ce am ocalib de spirvel samot htueși, amitomat spirvel samot htueși, ce a dat rebuli operații sirtule, iar izalien magali. Trebuie în tehnologie, bi guazle, sa mi sa șoalebas, princip și esaris, cu sa cod magal tehnologie, uri mi digoma, guazle, si mi sa șoalebas rom, tu gindați ori, otri, exitui sa sa și ar se buli operații, bi ce a dat des țarma tepit. Vadă mi-a dat când alian mucurțale bit, rândei mei rizhui da sa helet mholot, mei ma ore bosun da gaum hilorom. Amut armate bu operație ta șori saris, rândei mei operație sa cartul și ceata rebuli, da, rândei mei operație uțhoi și ceata rebuli, sa raris marto sa cartul smașta bit ceata rebuli, armate buli operație. Magram, rândei mei termini gamoi enim, ca sa zuca de obisnuit strom ca sa gebi os rândei ne-ar nișnolovania, istema razeta ce-un sau brot. Ერთი ჩვენ როდესაც საუბრობთ თანდაყოლილ პრობლემებზე მე მინდა მაყურებელს გავახსენო რომ ყველაფერი რაც თანდაყოლილია არ ნიშნავს მემკვიდრეობით იმიტომ რომ შეიძლება რასაკვირველია თანდაყოლილი განვიხილოთ როგორც მემკვიდრეობითი პრობლემა მაგრამ თანდაყოლილი შეიძლება იყოს ყველაფერი ის რაც მუცლადყოფნის პერიოდში განვითარდა და არანაირი კავშირი გენეტიკურ საფუძველთან არ აქვს მაგრამ მეორე საკითხია ის ტერმინები რომელიც თქვენ გამოიყენეთ მალფორმაცია ანევრიზმა Hidrocephalia. Odată ce tu pro gasește biromi, cum am urmărit să tuiș. Cel că oile este termini, gargul șișta saptris gândită să așezăm. Sunt de avagii rotrom. Gnebat anevrizma de sau baric, gnebat mal formație de sau baric, gnebat hidrocephalia. Este aici răgază gândită cu trebuie să gomare. Oile își adămien, vise să mediți nu gândetele basulat arax. Își își schiște barom răgază gândită cu trebuie să gomare. Băsesc sau brut. Odată ce tu gând mart o test termine bine, mere de avag au șirot amișuiat probleme. Adluba, nu, este gim. Răcește ba anevrizma arteriovenozuri mal formație. Șeizle ba adamiani schorebis nebismiera să kshikna saghmochenili da diagnostirebuli am shemtkhovashi anevrizma aris izarqvis kedlis gaganiereba da sheileba is mteli chkhovrebis manzilze khondes patsients magram tu ar mokhteba misi shemtkhovi diagnostireba an kide gaskdoma is absoluturat tulis tavs jamrtelat amitomats gegmiuri diagnostika maksimalurat gazarda arsebuli anevrizmebis gegmiuri operatsiebi da gegmiuri operatsiebis soplius statistika aris daakhlobit 1% ნაკლები ცუდი გამოსავლის როცა ანევრიზმა გამცდარ შემთხვევაში 35%-ია მინიმუმ სიკვდილიანობა. Არტერიოვენოზური ეს ანევრიზმა გაცილებით უფრო კომპეტენტურად, გაცილებით უფრო შეიძლება ის იყოს ასაქმელათაც მარტივი ქირურგისთვისაც გასაგები გამომდინარე იქიდან რომ იქ ანატომიური საზღვრები იკვეთება. Რაც შეეხება არტერიოვენოზურ მალფორმაციას, ეს არის უშუალოდ თანდაყოლილი პათოლოგია, სადაც არტერიული და ვენური კაპილარები არის ერთმანეთთან ასე რომ ვთქვათ ქსელურად გადახლართული და იმ თავის ტვინის იმ არსებულ ნაწილში ხდება ეგრეთ წოდებული გაქურდვა სისხლის მიმოქცევის და ის უბანი არის პათოლოგიური ამ შეიძლება გამოიწვიოს გულყრა შეიძლება გამოიწვიოს სისხლცევა სხვადასხვა მიზეზებით და როცა უკვე აქერება ქირურგიული ასპექტები ძალიან რთულია მარტო ანატომიურათაც არა თუ გინდათ სხვა მხრიდანაც ამისი ადეკვატური შეფასება და ქირურგიულ შედეგზე საუბარი, იმიტომ რომ არსებობს სტატისტიკა და ამ სტატისტიკის მიხედვით არსებობს პათოლოგიები, სადაც არის ცუდი გამოსავალი გარკვეული პროცენტებით. ხა რაც შეეხება ჰიდროცეფალიას, აი ეს ამ არსებულ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა ვენა გალენა გაფართოებულია და ჯანმრთელი თავის ტვინის ქსოვილი არის ასე რომ ვთქვათ კომპრიმირებული, რა გამოდის? ხდება ჰიდროცეფალია იკეტება, ასე რომ ვთქვათ, იხურება პარკუჭოვანი სისტემა და თავის ტვინის პარკუჭოვანი სისტემა იზრდება. იზრდება შესაბამისად თავის ტვინის გარშემოწერილობაც, იმიტომ რომ ყიფლიბანდი ამ შემთხვევაში არ არის დახურული, ესეც ერთ-ერთი კომპენსირებული. ანუ ბავშვის თავის ზომები, რეალურად თავის ზომები იზრდება. ესეც ერთ-ერთი კომპენსირებული მექანიზმია, სხვათა შორის, იმიტომ რომ ორგანიზმი მაქსიმალურად ცდილობს, რომ მოხდეს
compensirea răgază pirobam de tu amase mate bău cu gusti zăcută patologia, șeci dulia, am hidrocefaliastan da venagalenis malformațiastan, am știut că oșim cum arăba uprometatum zimdeba. Es dava deba romelit, chiar de limonat se mebit oriata scutaz dava devil băușse, aris ertișem trua. Es aris xiri. Misi aseti შემთხვევებით და გამომდინარე სპეციფიურია, შეფასებაც, იმიტომ რომ აი უნდა იპოვო ის პათოლოგიური სიზარღვი, საიდანაც ხდება ამ პათოლოგიური პროცესის მართვა და ეს პათოლოგიური სიზარღვი არის ძალიან წვრილი, მით უმეტეს 4-5 თვის ბავშვებში და უნდა გადაწყვიტო თუ როდის უნდა გაკეთდეს, აი საკითხი არის ან თქვა ვენტრიკულოპერიტონეალური შუნტირება და შემდეგ ოპერაცია, რაც ვენტრიკულოპერიტონეალური შუნტი არის დამატებითი პრობლემა ბავშვისთვის და შუნ დამოკიდებული ხდება, ან კიდევ გადაწყვეტილება მიიღო მანამდე ისე რომ აი უხეშად რო გითხრათ აი ეს ვენა unda ჩაიშალოს, რომ თავის წინზე არ მოხდეს კომპრესია. Ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ, მე მაყურებლისათვის მინდა მარტივად ეს თქვა, რომ თუ რაღაც ასეთი უცნაური გორგალი არის წარმოქმნილი თავის წინში, რომელიც საფრთხეს უქმნის ბავშვის ჯანმრთელობას და განვითარებას, და თქვენ დაასახელეთ მოსაოდნელი შედეგები, შეიძლება იყოს ეპილეფსიური გულყრა, შეიძლება იყოს სისხლჩაქცევა, თავის წინის სხვა სერიოზული დაზიანებები. Აქ ჩვენ ვლაპარაკობთ შესაძლოა მარტივად ახსაქმელ მექანიზმზე, რომ როგორც ყველა გორგალს ჭირდება აუცილებლად ძაფის წვერი, რომლითაც გავხსნით. Აი თქვენ დაახლოებით ასე აღწერეთ სისხლძარღვი, რომლითაც მივაგნებთ აი ამ გორგლის წარმომავლობას. Მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც ჩვენ წინ გვაქვს იშვიათ დაავადება და კვირეული და როგორც წესი ჩვენ ამ თემებს ძალიან დეტალურად ვაშუქებთ ხოლმე, დღეს ჩვენ აი ამ იშვიათ პრობლემაზე საუბარში აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ მთავარი კითხვა, რომელიც საზოგადოებას აქვს. Და რა არის მთავარი კითხვა? Როდესაც რაღაც პრობლემის შესახებ გვესმის, მიუხედავად იმისა, თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის იშვიათი, იმ კონკრეტულ შემთხვევაში ოჯახისთვის, მშობლებისთვის ეს არ არის იშვიათ, ეს არის უზარმაზარი პრობლემა, გადაულახავი პრობლემა და ერთგვარად განაჩენი, რომელთანაც შეგუება წარმოუდგენელია, როდესაც ბავშვის სიცოცხლეს ეხება საქმე. მეორე მხრივ თქვენ ბრძანეთ, რომ მუცლადყოფნის პერიოდში გქონიათ შემთხვევა, როდესაც მუცლადყოფნის პერიოდში ვე აღმოჩნდა ასეთი ტიპის პრობლემა. Უფრო მეტიც, საუბრის დასაწყისში თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლოა ასეთი ტიპის პრობლემა არ იყოს იზოლირებული და შეხამებული იყოს სხვა მანკებთან, მაგალითად გულის თანდაყოლილ მანკთან, ანუ ბავშვს რამდენიმე თანდაყოლილი ხარვეზი ჰქონდეს ერთდროულად. ამიტომ სრულიად ლოგიკურად, ძალიან მარტივი და ბანალური კითხვა შეიძლება ჰქონდეს ჩვენ საზოგადოებას. ვის ემართება ეს ყველაფერი? რატომ ემართებათ? რატომ შეიძლება პატარას მუცლადყოფნის პერიოდში ნაყოფს განუვითარდეს ასეთი პრობლემები და ამ პრობლემებით დაიბადოს? ვიცით დღეს ამის შესაძლო მიზეზები? Ყოველ შემთხვევაში საუბარი კონკრეტულად თქვათ იგივე ვენაგალენის მალფორმაციის წარმოშობის მიზეზთან დაკავშირებით, ან კიდევ არტერიოვენოზური მალფორმაციის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით, რომელიც ზუსტად არის თანდაყოლილი პათოლოგია, რთულია უშუალოდ მიზეზის დასახელება. Ნუ ფაქტია, რომ არ ხდება მუცლადყოფნის პერიოდში ჩამოყალიბება, აი თუნდაც იმ წვრილი სიზარღვების დაკეტვა, რომელიც უნდა დაკეტილიყო იმ მუცლადყოფნის შემთხვევაში, და ხდება გარკვეული პათოლოგიური მდგომარეობის შექმნა. ეს შესაბამისად უკვე იწვევს მეორად გართულებას, იმიტომ ბავშვი იზრდება, ტვინი იზრდება, შესაბამისად იზრდება აი ეს პათოლოგიური უბანის და შესაძლებელია ცხოვრების რაღაცა მომენტში მას უკვე შეუქმნას პრობლემები. ეს ყველაზე კარგი ვარიანტი, მაგრამ კონკრეტულად აი ამ ვენა გალენის მალფორმაციასთან დაკავშირებით, ეს არის პათოლოგია, რომელიც იმდენად როგორ გითხრათ, იმდენად წვავედ ვითარდება, რომ პირველივე 3 თვეში, 4 თვეში ავლენს თავის პროცესუალურ მიმდინარეობას. Თუ როგორ ავლენს ბატონო მირზა? აი პირველი არის ის, რომ ბავშვის აი ყველაზე ასე ვთქვათ, არის შემთხვევები, სადაც ძალიან ცუდი დასასრულია და სამწუხაროდ ბავშვი იღუპება. Თუ თქვათ, გულის თანდაყოლილ პათოლოგიებთან არის შერწყმული, ამ შემთხვევაში კარდიოლოგიური პრობლემები ჩნდება, თავის გარშემოწერილობა და დღეს არის იმის შესაძლებლობა, რომ ულტრასონოგრაფიით მოხდეს ბავშვის გეგმიური შემოწმება და დადასტურდეს რაღაც პათოლოგიური ცვლილებები.
თქვათ რაღაც. Ამის შემდეგ არის მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია, რომელიც პრინციპში ყოველგვარი დასხივების გარეშე და ასე ვთქვათ ყოველგვარი გართულებების გარეშე ხდება თავის ტვინის სტრუქტურული შესწავლა და საბოლოო არის უკვე დიგიტალური ანგიოგრაფიის გაკეთება, სადაც უშუალოდ დგინდება ამ პათოლოგიის არსი. Ეს არის აი ამ უშუალოდ ამ არსებული პათოლოგიის მენეჯმენტის გათვლა. Როდესაც თქვენ ამ უნიკალურ შემთხვევაზე საუბრობთ, დასაგვირველია თქვენ ამ შემთხვევით განაზოგადებთ ყველა შესაძლო დიაგნოზ, ასეთ დიაგნოზ და ხაზი გავსვით, რომ ყველა ის ოპერაცია, რომელიც ასეთი თანდაყოლილი პრობლემების გამო ჩატარდა, ეს არის 12 თვემდე, ანუ წლამდე ჩატარებული. Იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკეთესია ადრე ჩატარდეს, ვიდრე გიდროცეფალის აქტიურობა დგება რა. Deci, mi-a dat ტვინის დაზიანების ხარისხი იზრდება და დრასაკვირველია ეს მნიშვნელოვანია. Მაგრამ მე რამდენიმე კითხვას დაგისვამთ კიდევ, რომელიც საუბრიდან დაიბადა და რომელიც მაყურებელს გაუჩნდა. Ჩვენ როგორც შევთანხმდით, გნებავთ ანევრიზმა ვახსენოთ, გნებავთ რაღაც წარმონაქმნი მალფორმაცია, ანუ რაღაც უჩვეულო სტრუქტურა, რაც ტვინში არ უნდა იყოს და გაჩნდა. Ჰიდროცეფალია, როდესაც სითხე დაგროვდა და ეს ძალიან დიდ ტვირთად ექცევა ტვინის სტრუქტურებს და ასე შემდეგ. Ყველა შემთხვევაში საზოგადოებას აქვს გარკვეული საფრთხის განცდა და საზოგადოება იმასაც შეეჩვია, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ანევრიზმებზე ზრდასრულ ადამიანებში. Შემთხვევით დიაგნოსტირებულია ეს თუ ეს სისხლძარღვოვანი კატასტროფის შემთხვევა და ასე შემდეგ. Მაგრამ არის თუ არა ბავშვებში ანევრიზმა ხშირი მოვლენა? Ეს არის ვთქვათ არც თუ ისე იშვიათი, თუ ისეთივე იშვიათი შეიძლება იყოს, როგორც ვთქვათ ის პრობლემა, რაზედაც დღეს ჩვენ საუბრობთ, კლასიკურად ანევრიზმა. კი, არის ანევრიზმები ბავშვთა ასაკში. Პირადად მე მაქვს 3 წლის ბავშვზე ჩატარებული ოპერაცია. სხვათა შორის მინდა დავამატო, ბავშვებს განსაკუთრებით აქვს კომპენსირების საშუალება და ბავშვო ასაკში ჩატარებული აი იმ სირთულის ოპერაცია, ვთქვათ, რა სირთულეც ვთქვათ, შეიძლება იყოს 40-50 წლის ასაკში, ბავშვები გაცილებით უფრო უკეთესად იტანენ ამას. Მე პირადად მაქვს 2 ოპერაცია ჩატარებული 3 და 4 წლის ასაკში. ეს შეიძლება იყოს აქაც გარკვეულწილად არის თანდაყოლილი მომენტი, ან კიდევ აი ანევრიზმა რა არის კონთოვანი შრის არარსებობა, ან კიდევ განლევა, ხო? ეს რა პროცესში დაიწყება ამ კონთოვანი შრის არარსებობის, ანუ განლევა, ამის დადასტურება ძალიან რთულია და თანდათან ხდება ელასტიური შრის გამობერვა და ჭყალებდება ანევრიზმა. ეს ორივე შემთხვევა იყო სიჩაქცევით მიმდინარე და ორივე შემთხვევა სხვათაშორის წარმატებით დასრულდა. Არის ბავშვთა ასაკში ანევრიზმები, მაგრამ არის შედარებით უფრო ნაკლები პროცენტული მაჩვენებლებით, ვიდრე ვთქვათ უფრო დასრულებში და ზოგადად ახლა როცა კონკრეტულ თემაზე გაქვთ საუბარი, შეიძლება განაზოგადო და პროცენტებზე ისაუბრო, მაგრამ მე როცა პაციენტს ვესაუბრები, ან კიდევ მისახლობელს, ძალიან მიჭირს პროცენტებზე საუბარი, თუ გინდათ ის 0.01% ცუდი გამოსავალიც მისთვის არის კატასტროფა და აქ ვერ ახსნი იმას, რომ რატომ 99-ში არის კარგი შედეგი და მარტო მასთან მოხდა ის 1% ცუდი, ხო? ეგ ცოტა ეს მომენტი არის, მაგრამ ბავშვებში სიზარღოვანი პათოლოგიები არის, მაგრამ უფრო ნაკლები პროცენტული ციფრებით ვიდრე დასრულებში. მაინც ალბათ გეგმიური დიაგნოსტირება ყველაზე კარგი შედეგი და ღვთის ღვთისმადლობა საქართველოშია საკმაოდ კარგად განვითარებული. Da, მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია არ წარმოადგენს, ვთქვათ, იგივე კომპიუტერული ტომოგრაფიასთან მიმართებაში რაღაცა დასხივების ან კიდევ რაღაცა რისკების შემცვლას. Ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ინფორმაცია, რომელიც თქვენ დაასრულეთ ლოგიკურად თქვენი საუბარი, იმიტომ რომ თქვენ ხაზი გავსვით, რამდენად მნიშვნელოვანია პრობლემის აღმოჩენა და პრობლემის აღმოჩენისათვის იმ ტექნოლოგიების გამოყენება, რომელიც ხელმისაწვდომია. Ნამდვილად განსაკუთრებით იმის გააზრება, რომ ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის პერიოდში შეიძლება მივაგნოთ ასეთ პრობლემებს და თუ ასეთი პრობლემა არ არის აღმოჩენილი უკვე მუცლად ყოფნის პერიოდში, შესაძლებელია ბავშვი სიცოცხლის პირველივე დღეებში გამშხავდეს და ამ პრობლემის გადაჭრის
albatoba, izrdeba da kide upro mnishnelovania am bavshis sizotskhlis shenarchuneba. Razedets tkuen saobrobdit da me kide vertkhal minda mogilotsot kultsrpelat profesiulat miiget chemgan molotsvats pativisemats zalyan mnishnelovania chveni kveqnistvis da dargistvis aseti gamarjebebi me agaraperso ambob randomat mnishnelovania qela ojakhistvis aseti gadarchenili sizotskhle da is unikalori operatsia romelis tvkat am shemtkhovashi ert pataras ekheboda es ar aris ert pataras სიცოცხლის გადარჩენა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან დიდი წარმატება და მაყურებელს მინდა შევახსენოთ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი გახლდათ ნეიროქირურგი პროფესორი ბატონი მირზა ხინიკაძე ჩვენ რასაკვირველია ვაგრძელებთ საუბარს თუმცა ახლა ვიდეო რჩევას გაგახსენებთ რომელიც დემენციის საკითხებს ეხება და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი იმისათვის რომ გავაგრძელოთ მეორე ბლოკით ჩვენი საუბარი ამას უკვე ვიდეო რჩევების შემდეგ განმარტავ Раунда ვიცოდეთ დემენციის შესახებ. მსოფლიოში დემენციის შემთხვევათა რიცხვს ყოველ სამ წამში ერთი ემატება. Გახსოვდეთ, თუ მშობელს დემენცია ჰქონდა, არ ნიშნავს, რომ შვილსაც დაემართება. Დემენცია არ არის დაბერების პროცესის ლოგიკური ნაწილი. Დემენციის დროს ადამიანი ხდება გულმავიწყი, თუმცა მეხსიერების დაქვეითება დემენციის ერთადერთი ნიშანი არ არის. გასათვალისწინებელია შინაგანი ორგანოების მდგომარეობა, აქტივობის და გუნებგანწყობის დაქვეითება, დეპრესია. ხანდაზმულთა დეპრესია ხშირად ხდება გულმავიწყობის მიზეზი. ამიტომ აუცილებელია დიაგნოსტიკა, ალცჰაიმერის დაავადებაა თუ დეპრესია. Ну იტყვით უარს თქვენი ოჯახის წევრის მკურნალობაზე. შესაბამისი მკურნალობა და ჯანსაღი ცხოვრების წესი ზრდის ავადმყოფის ცხოვრების ხარისხს და სიცოცხლის ხანგრძლივობას. Იყავით ფრთხილად, თუ თქვენი ოჯახის წევრს აქვს დემენცია და დეზორიენტირებულია სივრცესა და დროში, დაუშვებელია, მოხუცთა დისკრიმინაცია. Მათ შეიძლება დაავიწყდეთ საკუთარი სახელიც კი, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს ისინი. Სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. Აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით. Აგრძელებთ გადაცემას და მე დაგვირდით რომ ვიდეო რჩევების შემდეგ აუცილებლად განმარტავდი რატომ დაგვჭირდა ამ ვიდეო რჩევების გახსენება. Ჩვენ შევთანხმდით რომ თავის ტვინი არის განსაკუთრებული ორგანო და ის არის განუყოფელი ნაწილი იმ სარეგულაციო მექანიზმებისა, რომელიც საერთოდ განკარგავს ადამიანის ორგანიზმს და ჩვენ სიცოცხლეს. Მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ თავის ტვინის ფუნქცია შეიძლება შეფერხდეს სხვადასხვა პროცესის გამო და არის ზოგიერთი ნივთიერება, რომელზედაც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. Მე მინდა გაგახსენოთ ნივთიერება, რომელსაც ჩვენ პირობითად სხვადასხვა დაავადებასთან კავშირში განვიხილავთ ხოლმე და გახსოვთ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია შარდმჟავაზე. Da, გვისაუბრია სხვადასხვა პრობლემის გამო, ჯერ კიდევ 2008 წლიდან ამ თემაზე არაერთხელ სხვადასხვა წახნაგი წარმოვაჩინეთ მისი გავლენის და ჩვენი ადამიანის ანუ ორგანიზმის ჯანმრთელობაზე, მაგრამ მნიშვნელოვანია გაგახსენოთ, რომ ეს არის პროდუქტი, რომელსაც ჩვენ გარედან ვიღებთ, დიახ, უდავოდ ვიღებთ, ბუნებრივად საკვებში არსებული ფორმით. Ამავე დროს ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩვენს ორგანიზმში მიმდინარეობს არაერთი რეაქცია, რომლის პროცესშიც წარმოიქმნება ეს მჟავა. Კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ როგორც დათვალეს მეცნიერება დღეღამის განმავლობაში, აი ამ პროცესში, ბიოქიმიურ პროცესში ჩართული შარდმჟავას რაოდენობა შეიძლება კილოგრამსაც კი მიაღწიოს, რომელიც არის მიმოქცევაში ჩვენს ორგანიზმში, გარედან მოხვედრილი ორგანიზმში წარმოქმნილი, მაგრამ ეს ჩვენთვის არ წარმოადგენს ტვირთს, როდესაც ჩვენ ჯანმრთელები ვართ და როდესაც არის გარკვეული წონასწორობები დაცული. Მაგრამ მნიშვნელოვანია იმის გახსენება, რომ მას შეუძლია დააზიანოს სხვადასხვა სისტემა და ჩვენ ამაზე ხშირად გვისაუბრია, მათ შორის გულის სახსრთა სისტემა, მათ შორის სახსრები და ასე შემდეგ. Სიახლე, რომელიც ახლა ეკრანზე იყო და კიდევ გამოჩნდება, უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან კვლევას, რომელიც სულ ახლახან 2023 წლის იანვარში გამოქვეყნდა. ეს პუბლიკაცია იყო ცოტა არ იყოს მოულოდნელი, იმიტომ რომ დიახ, ცალკეულ სისტემებთან კავშირში მისი ბრალეულობა, ანუ შარდმჟავას
პრალეულობა უკვე დიდი ხანია დადგენილია, მაგრამ ალცჰაიმერის დაავადების გამომწვევთა შორის ერთ-ერთ ბრალდებულად შეიძლება განვიხილოთ თუ არა შარდმჟავა და ფრუქტოზა, ანუ ხილის შაქარი. Ai amasan de acasă, ასეთი მასშტაბური ინფორმაცია იყო პირველად გამოქვეყნებული ძალიან ავტორიტეტულ გამოცემაში, თქვენ ხედავთ კონკრეტულ ბმულს და ყოველთვის მე გიზიარებთ ხოლმე წყარო, საიდანაც გაწვდით ამ ინფორმაციას. Დიახ, მტკიცებითი მედიცინა უკვე ღიად ამბობს, რომ ჩვენ ლაპარაკობთ არაუბრალოდ პროცესებზე, ჩვენ საუბრობთ არაუბრალოდ ცალკეულ სისტემებზე, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს შარდმჟავასთვის სამიზნე და განსაკუთრებით როდესაც აქ ლაპარაკია ერთდროულად ხილის შაქრისა და შარდმჟავას როლის გააზრებაზე, არამედ შეიძლება ვისაუბროთ უკვე ცალკეულ დიაგნოზებზე. Ისეთ დიაგნოზებზე, რომელსაც ადამიანი დემენციამდე მიჰყავს და ვითარდება ალცჰაიმერის დაავადება. Არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი სხვადასხვა სისტემების ჭრილში, რა ვიცით ჩვენ და რა უნდა ვიცოდეთ, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენს კოლეგებთან ერთად, რომლებიც ახლა სტუდიაში შემომიერთდებიან. ქალბატონი ლალი ნიკოლეიშვილი, ენდოკრინოლოგი პროფესორი, და ბატონი ივანე ქურთიაშვილი, რევმატოლოგი. Ისინი არიან დღევანდელი ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები. Მოგბრძანდით, კოლეგებო. Dilam și dobisa, dar bzandit. Ca bătăm la li ara ertxel hart, cu în cioni gada se mist umari, amitom, ide vertxel mogi să almă bit cioen tan studia și, da cioen unda visa ubrot. Talia nici nu lovan, sa gît xse, romelic, xșișem trebași, ar aris canxilvis, sa gani holme, da aris, ar stuise, Partea snobilii s-a zugat de obisnuit. Nu, dacă te-am David, scot, da, batoni Ivani Armit, scot, s-a securul, ia pirot, ca baton la lista usom, kitos. Radomar are satana tot snobado, am să zic, tanda ca și rebit, am dat informire bulia, s-a zugat de obisnuit, vizit raris, șarpe, ja, dar asta puce să ne gătim. Pirul Rixi, Didi Madoba, Motsua, vezi, ce mi უდიდესი პატივისცემათ თქვენ ირადათ თქვენ გადაცემას, რომელიც ძალიან სერიოზული პლატფორმა არის სწორედ აი სამედიცინო ინფორმაციის გავრცელებისა საქართველოში უკვე რამდენი წელია. Ეხლა რაც შეეხება შარდმჟავას, მადლობა ასევე ამ საკითხის წამოწევისთვის, ვინაიდან ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი არა მარტო ენდოკრინოლოგიაში, არამედ ფართო პროფილის ზოგადად სხვადასხვა დარგში მედიცინის და აი ხლა კიდევ წამოგვეწია ეგ გადის დრო და უფრო და უფრო მეტი ბრალეულობა მიდის აი ამ შარდმჟავას, მძიმდება ბრალდებები ნამდვილად შარდმჟავას. Მოდით დავიწყოთ, რა არის გავრცელება ზოგადად მსოფლიოში, ხომ? Აი რა სტატისტიკური მონაცემები გვაქვს დღესდღეობით? Მთელ მსოფლიოში არის ძალიან ისეთი ფართო დიაპაზონის ციფრები შარდმჟავას გავრცელების და სტატისტიკური მონაცემები საქართველოში ჯერჯერობით არ გვაქვს სრულყოფილი, თუმცა მსოფლიოში საშუალო გავრცელება დაახლოებით არის 22-25% სხვადასხვა ქვეყნების მონაცემებით. Საქართველოში ჭარბ რაოდენობაზე, ჰიპერურიკემიაზე, ანუ შარდმჟავას მომატებულ რაოდენობაზე სისხლში. Რა შეიძლება საქართველოში 2020 წელს ჩატარდა პილოტური კვლევა ისეთი NCDC-ის, ანუ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და გამოვიდა საკმაოდ მაღალი გავრცელება, ეს იყო დაახლოებით საშუალო 26%, თუმცა მაღალი რისკის პირებში ეს გავრცელება იყო დაახლოებით საშუალოდ ქალებსა და მამაკაცებში 68%. ეხლა რაც შეეხება მოსახლეობის ინფორმირებულობას, რამდენად ინფორმირებულები არიან ამ მდგომარეობის შესახებ, ასე ვიტყოდი, ანუ ჰიპერურიკემიის შესახებ. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენც ბევრს საუბრობთ და ზოგადად ინფორმაციაც არსებობს, ხელმისაწვდომია ყველანაირად ვიცით, მაინც არ არის მოსახლეობის ინფორმირებულობა საკმარისი. Ამას ჩვენ ვხედავთ ექიმები ჩვენს ყოველდღიურ პრაქტიკაში. Ცხადია. Მე პირადად ძალიან მრავალი წელია უკვე რუტინულად თითქმის ყველა პაციენტსაც საშუალება მეძლევა, რა საკურველია, ოდნავ მაინც ვიკვლევ შარდმჟავას და როდესაც ამ დიაგნოზის შესახებ ვაცნობებთ პაციენტებს, მათ უკვირთ, არ იციან, პრაქტიკულად არ ვერ ვიხსენებ, არ შემხვედრია პაციენტი, ვინც არ ინფორმირებული რა არის ჰიპერურიკემია. თუმცა იციან, რომ სახსრების პრობლემები და უშუალოდ რა არის პოდაგრა, რა არის პოდაგრული ართრიტი, ვიწყებ ამით საუბარს, იმიტომ რომ ეს უფრო მეტად ცნობილი დიაგნოზებია, რა არის ტოქსები.
ცნობი თემა რომ გამოვიტანოთ, თუმცა ეს უკავშირდება კი რაიმე ცვლილებას და კონკრეტულად ჰიპერურიკემიას, ამასთან კავშირს ხადია ვერ ხედავ, რომ გვაქვს ამაზე ცნობადობა მაღალი და რეალურად ხდება ისე, რომ ეს არის მათთვის მიწოდებული პირველი ინფორმაცია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მეტი და მეტი ინფორმაცია გქონდეს ჰიპერურიკემიის შესახებ კონკრეტულად. ყველაზე ხშირად ალბათ დასვამს მაყურებელი კითხვას, კი მომატებული მაქვს, მაგრამ რა ფუჭდება ამით? მოდით დავიწყოთ ამაზე საუბარი და მერე ბატონ ივანეს კი რასაკვირველია. ვთქვათ, ეხლა რა არის ზოგადად ჰიპერურიკემია და რა არის შარდმჟავა? შარდმჟავა ეს არის ნივთიერება, ასე ვთქვათ, ჰეტეროციკლური, ეხლა ეს არ არის მაყურებლისთვის საინტერესო, რომელიც ჩვენს ორგანიზმში ჩვეულებრივ წარმოიქმნება, ის არის დაშლის პროდუქტი პურინების. თუ საინტერესოა ორი სიტყვით ვიტყვი, აი ძალიან მარტივ ენაზე, ჩვენი ორგანიზმი შედგება ორგანოებისგან, ორგანოები შედგება ქსოვილებისგან, ქსოვილები უჯრედებისგან და აი უჯრედების მუდმივი განახლების პროცესი ხდება და განახლების პროცესში უჯრედები იშლება, უჯრედების დაშლის შედეგად დაშლის პროდუქტები გადადის სისხლში, სისხლიდან ღვიძლში ხდება მისი განეიტრალება და შარდის საშუალებით, ირკვევების საშუალებით ხდება გარეთ გამოდევნა. და ეს ერთ-ერთი დაშლის პროდუქტი არის სწორედ პურინები და პურინების დაშლის პროდუქტი არის შარდმჟავა. აი რაზეც ჩვენ საუბრობთ დღეს. ანუ შარდმჟავა ორგანიზმში მიიღება პურინების დაშლის შედეგად, ანუ ნივთიერებათა ცვლის პროცესში, უჯრედების ცვლის პროცესში. მაგრამ ეს ერთადერთი წყარო არ არის ცხადია პურინების მიღებისა ორგანიზმში. პურინებს ჩვენ ვღებულობთ ასევე საკვებით. ვინაიდან ჩვენ ვღებულობთ იმ საკვებს, რომელიც შეიძლება იყოს პურინებით მდიდარი ან არ იყოს. შესაბამისად, როდესაც ვღებულობთ, ჩვენ ამაზე იმედია გვექნება საუბარი კვებით ბლოკში, პურინებით მდიდარ საკვებს, შარჯავას რაოდენობა სისხლში შესაბამისად იზრდება, მაგრამ ორგანიზმი არის ძალიან ჭკვიანი და მას აქვს უამრავი რეგულირებელი მექანიზმი და ერთ-ერთი მექანიზმი არის სწორედ ის, რომ მას აქვს ფუნქცია გარკვეულ დიაპაზონში, ნორმის დიაპაზონში, რომელიც ორგანიზმისთვის მავნებელი არ არის, მავნე არ არის, შეინარჩუნოს შარჯავას რაოდენობა სისხლში და შესაბამისად მისაც გამოყოფს ამ ჭარბად მიღებულ შარჯავას თირკმელების საშუალებით, ანუ შარდის საშუალებით. ანუ როდის ხდება დისბალანსი, პრობლემები როდის იწყება? როდესაც ხდება წარმოქმნის გაძლიერება და გამოყოფის შემცირება. შესაბამისად, ის პროცესები, რაც ააქტივებს წარმოქმნას და აფერხებს გამოყოფას, იწვევს დისბალანსის გამოწვევას და შარჯავას კონცენტრაცია სისხლში იზრდება. რა უნდა მოხდეს ასეთი, რომ ეს წონასწორობა დაირღვეს? პირველ რიგში, ცხადია, ხა რაც ვისაუბრე, იქიდან გამომდინარე მარტივია ხვედრა, რომ უნდა მოხდეს წარმოქმნის გაძლიერება, ანუ უჯრედების გაძლიერებული დაშლა ფიზიოლოგიურზე უფრო მეტად, ანუ პათოლოგიური მდგომარეობები როცა გვაქვს და ვიცით, რომ ეს მდგომარეობები ჩვენ ძირითადად გვაქვს ონკოლოგიური დაავადებების დროს, როდესაც ხდება უჯრედების გაძლიერებული დაშლა, ეს გვაქვს თვითონ სისხლის პათოლოგიების დროს, ნებისმიერი ბირთვული უჯრედი, როდესაც იშლება, ხდება ან პურინების წარმოქმნის შესაბამისად შარჯავას რაოდენობის მატება და ეს შეიძლება მოხდეს, როდესაც საკვებით ვღებულობთ დიდი რაოდენობით შარჯავას პურინების შემცველ პროდუქტებს და იმ შემთხვევაში, როდესაც თირკმელებში არის ისეთი დაავადებები, დაზიანებები ან სხვა დაავადებები კიდე, ამაზეც თუ გვექნება დრო ვისაუბრებთ, რომელიც ხელს უშლის შარჯავას გამოყოფას თირკმელების საშუალებით. ქალბატონმა ვალიმ ახსენა, რომ მისთვის ძალიან კარგი საშუალება ადამიანების ინფორმირებულობის გასაზრდელად მათთვის ნაცნობი თემის წინ წამოწევა და ზუსტად იმ საკითხზე მინიშნება, რომელიც უფრო ნაცნობია, ვიდრე უშუალოდ შარჯავასთან დაკავშირებით მიაწვდის ინფორმაციას. და აღმოჩნდა, რომ სწორედ სახსროვანი დაზიანება ყველაზე მეტად არის ცნობილი საზოგადოებაში ნიკრისი, ანუ პოდაგრას სახელით, თუმცა საზოგადოებას ნელა წარმოუდგენია, რომ ამის მიღმა შეიძლება იგულისხმებოდეს პროცესი, რომელიც მარტო სახსარს კი არ ემუქრება, არამედ მთელს ორგანიზმში მომდინარეობს, რომ ტოფუსები, რომელიც მაგალითად ყურზე გაჩნდა, ვერც კი წარმოუდგენია, რომ ეს დაკავშირებულია პირველი სახსარი, რომ აწუხებს აგერ ტერფსე. ამიტომ ეს არის ზუსტად ის საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია თქვენთვის როგორც რევმატოლოგისთვის. ეს არის მხოლოდ ერთი სამიზნე, ერთი სახსარი, რომელიც ასეთ დროს შარჯავას დაგროვების გამო დაზარალდება. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევებისთვის, ჩემთვის დიდი პატივია თქვენს გადაცემაში მონაწილეობა. მადლობთ. მინდა გავაგრძელო თემა და პარალელურად უპასუხო თქვენს შეკითხვას. შარჯავას დაგროვების შედეგად ჩვენ ვიღებთ ორი მიმართულებით პათოლოგიების განვითარებას. ერთი მიმართულება, ეს არის ტრადიციულად უფრო მეტად გარჩეული და უფრო მეტად ინფორმირებული ამის შესახებ საზოგადოება,
რომელიც მოიცავს შარჯავა კრისტალების დაგროვებას, მარილების კრისტალების დაგროვებას სახსრებში, ეგრეთ წოდებული პოდაგრა, ნიკრისის ქარი ქართულ ტერმინს ვიხმარ, რომელიც კლასიკურად გროვდება ტერფის სახსრებში, მათ შორის წინა ტერფალანგის სახსარში და სწორედ აქედან მომდინარეობს ეს სახელწოდებაც პოდაგრა. Თუმცა არ არის გამორიცხული კრისტალების დაგროვება ჩვენ მივიღოთ სხვადასხვა სახსარში, მათ შორის კოჭწვის სახსარში, ტევნის წვრილ სახსრებში და თქვენ წარმოიდგინეთ შეიძლება ეს გაგრძელდეს ასე ვთქვათ შინაგან ორგანოებშიც კი და ყველაზე ხშირია ასეთი ლოკალიზაცია შარჯავა კრისტალების დაგროვებისა თირკმელი, ანუ ურატური ნეფროლითიაზის ჩამოყალიბებას გვაძლევს. ეს არის ერთი მიმართულება. შარდკენჭოვანი დაავადების ჩამოყალიბების. ასევე ეს არის ერთი მიმართულება, რომელიც დაკავშირებულია შარჯავა კრისტალების დაგროვებასთან. თუმცა მეორე მიმართულება, რომელიც დღესდღეობით თანამედროვე მედიცინაში საკმაოდ აქტუალურია, თუმცა ეს ცნობადობა ჩვენს როგორც სამედიცინო საზოგადოებაში, ისევე მოსახლეობაში არ არის მაღალი, ეს არის ის პათოლოგიები, რომელთა მექანიზმის განხილვისას ჩვენ არ ვეხებით ასე ვთქვათ კრისტალების დაგროვებას. ანუ გარდა კრისტალების დაგროვებისა შარჯავას გააჩნია უარყოფითი ზეგავლენა სისხლძარღვებზე, თუნდაც თირკმლის დაზიანების შედეგად, რენინანგიოტენზინის სისტემის აქტივაციის კუთხით, ასევე ის წარმოადგენს ოქსიდაციური სტრესის ერთ-ერთ ინიციატორს, ასე ვთქვათ, მაღალი დოზით და შესაბამისად ეს მეორე მექანიზმები გვაძლევენ მთელი რიგი დაავადებების განვითარების მნიშვნელოვან საფუძველს. ესენი არის გულისუკმარისობა, ესენი არის გულის იშემიური დაავადება, კორონარული არტერიების დაავადება, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია შევეხოთ არტერიულ ჰიპერტენზიასაც, ანუ მომატებულ წნევას და სწორედ შარდმჟავას მატება ჰიპერურიკემია წარმოადგენს აი ამ მთელი რიგი დაავადებების ერთ-ერთ რისკ ფაქტორსაც. Anu, hipertenziis განვითარების შემთხვევაში ერთ-ერთი წამყვანი დამოუკიდებელი რისკ ფაქტორი არის ჰიპერურიკემია, ანუ შარჯავას მატება სისხლში. რაც შეეხება დაუბრუნდეთ ისევ პირველ მიმართულებას, ანუ შარჯავას კრისტალების დაგროვებით მიმდინარე დაავადებებს, ანუ პოდაგრას, ნიკრის, ის წარმოადგენს ყველაზე გავრცელებულ ანთებით ართრიტს რევმატოლოგიაში და პირდაპირო დავაკავშიროთ იმ გამოსავალთან, რასაც ჩვენ პოდაგრული ართრიტით დაავადებულ პაციენტებში ვიღებთ. ეს არის მარტივად რო ახსნათ, ცხოვრების ხარისხის გაუარესება, ინვალიდიზაციის მაღალი ხარისხი, ასევე ყველაფერ ამას თან ასე ვთქვათ უძღვის, წინ უძღვის ტკივილის ძლიერი ფენომენი, ანთება, განვითარებული კვეთრი შეშუპება სახსარში და ზოგადად ფუნქციის დაკარგვა სახსრის. აქედან გამომდინარე მიდგომა იმისი, რომ ჩვენ შარჯავას გამოკვლევა უნდა ვაქციოთ რუტინად, არის აუცილებელი, როგორც სახსროვანი პათოლოგიების მქონე პაციენტის შეფასებისას, ასევე გულ-სისხლძარღვთა სისტემის მთელი რიგი დაავადებების და თირკმლის მთელი რიგი დაავადებების მქონე პაციენტების შეფასებისას. მაყურებლისათვის, რომ ადვილად წარმოსადგენი იყოს, მე აუცილებლად ვიტყვი, რომ ჩვენ როდესაც ვამბობთ რა არის რუტინული კვლევა, აუცილებლად გვახსენდება, რომ მაგალითად სისხლის საერთო ანალიზი არის რუტინული კვლევა. ეს იმას ნიშნავს, რომ რაც არ უნდა პრობლემა გაგვიჩნდეს, ჩვენ ერთ-ერთი პირველი რაც უნდა გამოვიკვლიოთ, არის სისხლის საერთო ანალიზი, ანუ ჩვენი სისხლის მდგომარეობა შევაფასოთ. თანამედროვე გაგებით, მაგალითად აუცილებლად რუტინულ კვლევაში ჩვენ გულისხმობთ, რომ შარდის საერთო ანალიზით გავაკეთოთ, მაგალითად შევამოწმოთ თირკმლის ფუნქცია, კრეატინინი, აუცილებლად განსაზღვროთ სისხლში გლუკოზის დონე, განსაზღვროთ როგორია ცხიმოვანი სვლა. ანუ არის რაღაც კვლევები, რომელიც აუცილებლად განიხილება, ვიდრე დავიწყებთ რაღაცაზე მსჯელობად. თუმცა ამ ჩამონათვალში არ არის შარდმჟავას კვლევა, მიუხედავად მისი მაღალი ბრალეულობისა, რომელზედაც არაერთხელ გვისაუბრია და დღეს ძალიან დეტალურად ვსაუბრობდა. თქვენ მიერ უკვე იმდენი სისტემაა დასახელებული, იმდენი პრობლემაა სახელდარქმეული, რომლის უკანასკნელ შარდაა, რომ ნამდვილად გაჩნდება ასეთი კითხვა. მაგრამ მე შემთხვევით არ ვახსენე წეღან ფრუქტოზა, ანუ ხილის შაქარი. მე მაყურებელს გავახსენებ, რომ ფრუქტოზა და გლუკოზა ყველაზე ხშირად გესმით თქვენ. გლუკოზას ჩვენ
სხვაგვარად ყურძნის შაქარს უწოდებთ, ხოლო ფრუქტოზა ეს არის ხილის შაქარი. ხილის შაქარი, ანუ ფრუქტოზა და შარდჯავა რატომ შეიძლება იყოს ერთმანეთთან დაკავშირებული? ცოტა ძნელი შეიძლება იყოს ახსაქმელად, მაგრამ მეორე მხრივ ეს პირდაპირ კავშირშია იგივე პრობლემებთან, რაზედაც თქვენ ყოველდღიურად მუშაობთ. ეს არის მეტაბოლური სინდრომი, ეს არის შაქრიანი დიაბეტი და ბევრი სხვა საკითხი, რომელიც მნიშვნელოვნად ხას უსვამს ამ ურთიერთობას. Ra kavshiria fruktozasa da sharbjavas choris martivat rom talia martivat avsat ekha rugurts tkvit uke da agnishnet urinebidan miigeba sharbjava sharbjava shemde kide garda ikneba alantoinata is orive ertat gamoiqopa da sharbjavas raudenobis matebas khels uqobs fruktoza da ara glukoza fruktozas mekanizmi gardaknis mekanizmi dakavshirebulia soret imastan ro fruktozis arseboba gvizlshi itsvebs sharbjavas tarmoknis akseleratsias anu dachkareba და შესაბამისად ჩაბჯავას რაოდენობა იზრდება სისხლში. Ამიტომ კვებით რეკომენდაციებში ძალიან წინ არის წამოწეული, აი პირველ პლანზე არის დაყენებული სწორედ ფრუქტოზას მოხმარება, ფრუქტოზის ჭარბი მოხმარება და ჩვენ როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ხილი და ბოსტნეული, ბევრი ხილი და ბევრი სიტყვა არ არის საჭირო, რომ ვთქვათ, ზომიერება არის ყველაფერში საჭირო და მათ შორის აი კვებაში ზომიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ყოველდღიური ეს თქვენი შთაგონებითი, აი ესეთი შემეცნებითი ღვაწლი ერთი თეფშის პრინციპის, რომელიც მართლა უნიშნალოვანესია ყველა მეტაბოლური დაავადების, აი ნებისმიერი მეტაბოლური დაავადების პრევენციისთვის და 21 საუკუნე არის მეტაბოლური დაავადებების საუკუნე. Ანუ აი შარჯავას სვლის მოშლა, შაქრიანი დიაბეტი, კარდიოვასკულარული დაავადებები, მე განვიხილავ როგორც დედმამიშვილებს და რომელთაც ერთი ოჯახი და რომელთაც საერთო რისკის ფაქტორები აქვთ და ამ რისკის ფაქტორებზეც ვისაუბროთ აუცილებლად და ეს რისკის ფაქტორები ძირითადად უკავშირდება სწორედაც რომ მეტაბოლურ სინდრომს და მეტაბოლური სინდრომი სხვა არა არის რა, თუ არა ჭარბი წონა, თუ არა სიმსუქნე, წელის გარშემოწერილობის მომატება, ესე ვთქვათ დღევანდელი გადასახადიდან 102-98 სანტიმეტრი, რომელიც არის საინტერესო, ხო, მამაკაცებში და ქალებში შესაბამისად. ეს არის ლიპიდური ცვლის გარკვეული მაჩვენებლების დარღვევა, კერძოდ კარგი ქოლესტერინის რაოდენობის შემცირება და ტრიგლიცერიდების რაოდენობის მატება და აქვე უნდა დავძინოთ, რომ ფრუქტოზის მეტაბოლიზმი როგორია? ფრუქტოზის მეტაბოლიზმი შედეგად ჩვენ ვღებულობთ ჭარბ ტრიგლიცერიდებს და ტრიგლიცერიდი სწორედ არის ცხიმი, რომელიც გროვდება, ანუ დეპო ორგანიზმი ახდენს დაგროვებას ცხიმის ტრიგლიცერიდების სახით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფრუქტოზის შეზღუდვა ტკბილი ხილის ზომიერების დაწყობებით რაციონში. Კი ბატონო, და აღნიშნოთ ასევე, რომ ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო შაქარიც არის. Დია. Და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ახლა თქვენ შეეხეთ, დედმამიშვილობას და ერთი ოჯახიდან წარმომავლობას, საერთო რისკებს, ეს კიდევ უფრო მეტად ხას უსვამს დღევანდელი ჩვენი საუბრის მნიშვნელობას, იმიტომ რომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ დედმამიშვილებზე, მათ საერთო თქვათ პრობლემებში, საერთო წარმომავლობაში ამ პრობლემებისა, ერთი ბრალდებული ფიგურიებს, რომელზედაც ჩვენ განსაკუთრებით გავამახვილეთ დღეს ყურადღება. მაყურებელი გვერთვება, მოდით უპასუხოთ მაყურებელს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. დილამშვიდობისა გისმენთ. მოგესალმებით, ქალბატონო მარი, ცოტა განსხვავებული კითხვა გვაქვს. კი ბატონო. იცით რა, აი როდესაც იღვა მჟავა ტოტოვანი ბალანსი და უფრო თუ არ ვცდები პიაში უნდა იყოს 7, არ ვიცი ჩემი განსაზღვრებით შეიძლება ვცდები და როდესაც დარღვეულია ტოტოვანი მჟავა ტოტოვანი ბალანსი და არის დაუშვათ გამჟავებისკენ მიდრეკილება სისხლის ან ტუტიანობისკენ, ეს რას ცვლის ორგანიზმში და რა დაავადებებს იწვევს? დაუშვათ მჟავიანობის მომატება ან გატუტიანება? კი ბატონო. აი ეს საკითხი მაინტერესებს ცოტა და როგორ უნდა იყოს დაუშვათ მჟავიანობის რიცხვები 1-დან რომელიც 8-მდე ან ტუტიანობა რა რიცხვებში უნდა ჯდებოდეს? დიდი კი ბატონო. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, მე თქვენ უნდა გითხრათ, რომ ნამდვილად ძალიან საინტერესო კითხვა დასვით, მით უფრო რომ ზღვარი, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ზუსტად ასეა ფიზიოლოგიურად, ქვემოთ რომ მოდის მაჩვენებელი, ეს ზუსტად შემჟავების მანიშნებელია, ანუ მოუდივართ ქვემოთ, იკლებთ 7-დან ქვემოთ მოდის მაჩვენებელი, ეს ნიშნავს, რომ ტენდენცია არის სწორედ შემჟავებისაკენ. არის თუ არა ამის მიღმა კონკრეტული პროცესები, ჩვენ ეს უკვე არაერთხელ განგვიხილავს გადაცემაში, ვისაუბრია, რომ შემჟავება
დარღვევა ეს არის ანთების ხელშეწყობა, შემჟავება ეს არის მეტაბოლური დარღვევა, შემჟავება ეს არის ონკოლოგიური რისკი, შემჟავება ეს არის დაბერება და ასე შემდეგ. Უამრავი საკითხი, რომელიც ანუ აციდოზისკენ მიდრეკილება, რომელიც ძალიან სერიოზული თემაა და რომელიც ყველა პროცესისთვის შეიძლება იყოს ხელშემწყობი, სხვათა შორის მათ შორის აი შარდკენჭოვან დაავადებებზე რომ საუბრობდით ხო, ესე ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა და საკვებს შეუძლია ამის გაკეთება, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გადაწყვეტილებებით, მაგრამ არის თუ არა აი ეს ტენდენცია, მოდით ახლა ეს ვთარგმნოთ შარდმჟავას ენაზე. რატომ არის მნიშვნელოვანი შარდმჟავას კონტროლისთვის ორგანიზმის მჟავატუტოვანი წონასწორობის გააზრება, შარდმჟავას დაგროვება რასაკეთებს ამ მჟავატუტოვან წონასწორობას, არღვევს თუ არა? რასაკვირველია. Პირველ რიგში ძალიან საინტერესო შეკითხვა და მადლობა მაყურებელს. შარჯავას დაგროვება ცხადი არღვევს ჟავატუტოვან წონასწორობას მჟავიანობისკენ გადახრისკენ და ძალიან ისეთი საინტერესოა და უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ ფრუქტოზის ჭარბი მოხმარება იწვევს რასაკვირველია მჟავიანობისკენ გადახრას და ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება, და ალკოჰოლი არის ერთ-ერთი ის ესე იგი პროდუქტი სასმელი, რომელიც იწვევს შარჯავას ცვლის მოშლას და ჰიპერურიკემიის განვითარებას და ის საინტერესო რომ სწორედ ერთ-ერთი მექანიზმი სწორედ მჟავიანობისკენ გადახრა არის, რის გამოც ალკოჰოლის მიღების ფონზე ხდება კრისტალიზაციის პროცესის დაჩქარება და ალკოჰოლმომხმარებლებში უფრო ხშირი არის სწორედ აი ამ სახსროვანი პრობლემების განვითარება და არა მარტო, იმიტომ რომ ის კიდევ ორი მექანიზმით მოქმედებს, ერთ-ერთი არის ის, რომ პურინებს შეიცავს დიდი რაოდენობით და მეორე ის, რომ თირკმელების საშუალებით ხელს უშლის პურინების გამოყოფას ორგანიზმში, შესაბამისად ხელს უწყობს პურინების შარჯავას. შარჯავას დაგროვება სისხლში და შესაბამისად ალკოჰოლმომხმარებლებში არა მარტო სახსროვანი პრობლემები იჩენს თავს, არამედ ალკოჰოლმომხმარებლებში სწორედ არტერიული ჰიპერტენზიის განვითარება იჩენს თავს და ეს ძალიან საინტერესოა მამაკაცებში და ეს საინტერესო თემა ასევე, რომ მამაკაცებში უფრო ადვილად ხდება შარჯავას დაგროვება ვიდრე ქალებში, ვინაიდან აქ დამნაშავე არის ტესტოსტერონი და ესტროგენები. ტესტოსტერონი ხელს უწყობს შარჯავას უკუშეწოვას, უკუშრეაბსორბციას და შესაბამისად მეტი არის ჰიპერურიკემია ახალგაზრდა მამაკაცებში უკვე პუბერტატის დადგომისთანავე, მაშინ როდესაც ესტროგენებს აქვს დამცველობითი უნარი და ის ქალისასქესო ჰორმონებს ხელს უწყობს პირიქით შარჯავისგან ორგანიზმის გათავისუფლებას და ამიტომ ესტროგენი იცავს ქალს სწორედ ჰიპერტენზიისგან, სახსროვანი პრობლემების განვითარებისგან, როდემდე მენოპაუზამდე, აი მენოპაუზის შემდეგ, როდესაც ესტროგენების რაოდენობა მკვეთრად ეცემა, აი სწორედ მაშინ ხდება ეს აყვავება ამ შარჯავას რაოდენობისას სისხლში და აი მენოპაუზის მერე იწყება სახსროვანი პრობლემები, იწყება არტერიული ჰიპერტენზია, რომელიც ძალიან ნიშანდობლივია. ანუ რატო ვამბობ ამას? ეს პრობლემები არის ენდოკრინოლოგის სამართავი. ანუ ენდოკრინოლოგის როლი არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გამოვკვეთოთ. ეს არის ნივთიერებათა ცვლის დარღვევის პროცესი, რომელიც უნდა მართოს ენდოკრინოლოგმა სწორად რისკების შეფასების საფუძველზე. და აი ენდოკრინოლოგის ვალი არის ზუსტად ის, რომ არ მიიყვანოს პაციენტი რევმატოლოგამდე, როდესაც უკვე წლები ჭირდება, დაახლოებით 20 წელი ჭირდება იმას, რომ სახსროვანი პროცესები გამთარდეს. ეს ერთ ჩვენიერ დღეს არ იწყება, იწყება 20 წლით ადრე, ჯერ კიდევ რისკის ფაქტორების დონეზე. და ზუსტად ენდოკრინოლოგის ვალია ის, რომ აი შარჯავასვლის მოშლით განპირობებული არტერიული ჰიპერტენზიის განმაპირობებელი ცვლილებები ორგანიზმში და ეს რისკები დროზე აღმოაჩინოს, მოახდინოს ამის სწორი მიმართულების მიცემა, სწორად მკურნალობა, სწორი მართვა და არ მიიყვანოს პაციენტი კარდიოლოგამდე, მთელი კარდიოლოგიური სპექტრის დაავადებამდე და ნევროლოგამდე თავისი ალცჰაიმერის დაავადებით. Да, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ სქესობრივი ნიშნით რისკები გამოვკვეთეთ, იმიტომ რომ რისკები დაავადებების თვალსაზრისით, რისკები თუნდაც მჟავატუტოვანი წონასწორობის დარღვევის, ანუ ორგანიზმის ძირითადი წონასწორობის დარღვევის ფონზე და სქესობრივი ნიშნით მაგალითად სახსროვანი დაზიანებები, რომელიც მამაკაცებისათვის ავტომატურად ნიშნავს თუ არა იმას, რომ პოდაგრის რისკი უფრო მაღალი აქვს მამაკაც ვიდრე ქალს? მამაკაცის სქესი ზოგადად პოდაგრის ერთ-ერთი ძირითადი რისკ ფაქტორია. არამოდიფიცირებადი რისკ ფაქტორია, რომლის შეცვლას პრაქტიკულად ვერ მოვახერხებთ, ხო? შესაბამისად, გამოვლენის რისკი არის მაღალი, რომ მამაკაცებში უფრო მეტია, მეტად გამოვლინდეს დასაწყისში ჰიპერურიკემია და შემდგომში უკვე მისი გართულების სახით პოდაგრა. მაგრამ ქალებში მენოპაუზამდე მეტნაკლებად ეს რისკი შედარებით დაბალია და მენოპაუზის შემდეგ ესტროგენული ცვლის დარღვევის ფონზე
calibis risc, calibșit risc imatulops. Anu, șase bămișat, metilat ut oldebat hit kmișa se utcuat mama catcebis mai chuenebes. Anu, mă mîndau utcuarom, is risc ebirom lebis tacaușire bulia, șarjevas matebas, tânru gurt podagras, podagris canvitare bis, asta e gurse sau taris kebis, șase bămișia, skestan mi martebas, tânu mama catcebși, otit lidan șemdgom periodși, da calibși, ormuzdati, ormuzdat hot medit lidan șemdgom periodși. Metzat suitruirom, magalitat, miocardiumis impactis fataluri შემთხვევები ერთ-ერთი წამყვანი იტალიის ჰიპერტენზიის საზოგადოების კვლევის მიხედვით ჰიპერურიკემიულ პაციენტებში აღმოჩნდა რომ არის მაღალი მიოკარდიუმის ფატალური იმპაქტის შემთხვევები და უფრო მეტად მენოპაუზური ასაკის ქალებშიც კი ანუ გარკვეულ წილად გულ-სისხლძარღვთა რისკებში სქესის კუთხით თუ ვიტყვით ქალების ასაკობრივმა კატეგორიამ გადაასწრო მამაკაცების კატეგორიას Bolo, lebis, gamuțtileva machuenarom, armodgenebi romelic, muholot, tocat mama, acebis, urtis gazre, basuk, aș trebui să gusi sa afta dava de bebis črlši, mașinile graciune italian, argacevis, aurat hormonul, status, izgavlena, asak obrigilši, kalis, džamtolobaze, gamu i kotarois, damcavi efekti romelic, aks estrogenebs, gargoul asakande, rasakurveli automatura de heba gusac, tumca e sa harčris, im konkretuli zvris gadala. Cu șemne, grazie că am menut pauză, da, automaturat, rezidă cu un sau brobit, gulis mosim astrom, șard mjava, stuisace samiznia, hormonul disbalans, stuisace samiznia, deci un virat, sustatim și text, rad cu act. Zalie, nișno lovania, șeva geamă, tram de nimeni sit, uite, șard mjava, sunt dacă șef, radom David, ce un amaze, dres, idevert, hl sau bari, mima orbos mi de gava, senorom, ce un art podac, grazie sau brot, pirulat, art șard mjava, vaxenet, pirulat, magram, dres gada, scutet, titkos, Oile tehnagi, rațagurulie, ir tkadicemași, ir blokši, scola perverčaj, te vama gram, ratom, gadavtskui tetrom, nișnolovanie, sazukadobis uratheba, mi vibro, tam sa git, tanda ca și rebit. Rașe guzdea șeft svalot, șardam žavas martuit. Pirul Rikši, unde gavat snobierot rom, im paciente, zim paciente, psalom, ta ca hiperuricemia diagnostirebole. Orme samet, sair tot aru vitarde, pa sahsrovani probleme bida nefrorilitiasi. Anu, kenjebi aru grodeba. Ar, kenjebi moglet, rom tkot aru grodeba, ta arți tirkmelși, da arți sahsrebși. Zarmoit gen, tam orme samet, rai marteba, iti, zust, at gusi, zahta dava de bebi, ta tirkmis cronicului, ovog marisoba, ce ele bagam, ta tirkmis cronicului dava de bebi, ceamu alipte, soret, aim hiperuricemis mizezit. Aseve, hiperuricemia, șarjaus, frismosla, aris, riskis factori, șakrien diabetis, gaim terbis, da, orieta, zarvați, lidan, is, șed anilia, șed anilia, diabetis, gaim terbis, riskis factori, da, ai, ceni, trivandeli, saupris, RTRT, ST, gașhere, badi, minda, ihosis, rom, orieta, stvrametit, lidan, igi, aris, ugoe, arteriuli, hipertenzis, gaim terbis, damuk, idebeli, riskis factori, srasniștams, damuk, idebeli, srasniștams, rom, holod, RT, riskis factori, șarjaus, Mușla hiperuricemia, ucoiari risc, irom arteriul hipertensia, nu ne va aici o să damias. Este alien nișnolovania, dar asebe șemt gomi, sacartul hipertensiul, ta asociația, asebe protocolul șețual, dar șeit ana rut in ucole și șardua, anu hazi gausa, orieta srvați lidan, diabetis rut in ucole și șeit anilia, diabetis profilacticis adam. Diagnosticis, da. Orietas tvramitic lidan, da, uko sakartvelos hipertenziul sazogadovebis mer, orietas ocic lidan, arteriuli hipertenziis, da, orietas ozdaert cels, orietas ocic cels aseve, soplios hipertenzia sazogadovebis mer, koronaruli sindromis riskis faktorebši, da, ori sitkvet mindav tkva, kada ustro šakrian diabetes, zarmoidgenet, anu, aris simsukne, aris metaboluri sindromi, 40%, შემდეგ მოდის დისლიპიდემია, 20% ვერგადა 30%, მერე მოდის ჰიპერურიკემია 25% და 15% არის უკვე შაქრიან დიაბეტზე წილი. Თუმცა ეს რისკის ფაქტორები როთა ერთად არის და ძალიან ხშირად ვიცით რომ ერთად არსებობენ, რისკი კორონარული სინდრომისა მამატებულია. Მე ფიქრობ რომ ყველა არგუმენტი, ძირითადი არგუმენტი ჩვენ მამაყურებელმა მოისმინა, ჩვენ რასაკვირველია ამ მიმართულებით საზოგადოების ინფორმირებას Așa cum urmează, cauva grăzile, ma gură băsunt de șeva, să nu trebuie de liceu, nici de cemis, meore blogist, umre, bipzan de boten, endocrinologi, profesorii Calbatoni, Lali Nicoleișului, dar reumatologi, batoni, Ivane Curtiașului. Ce înțin, cu obiți și ucnișani, cu elodeba, da, tematura, trandeime, recomandație.
წლების მანძილზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ კვებითი შუქნიშნის შესაბამისად, მე მინდა გაგახსენოთ, რას ნიშნავს კვებითი შუქნიშანი, როგორც წესი ეს არის რეკომენდაციების გადანაწილება ფერებთან ასოციაციაში. თქვენ გახსოვთ მრავალი წლის წინ ეს რეკომენდაციები დაიბადა კალათებთან ერთად და მრავალი წლის წინ, როდესაც მე ჩემი ხელით შევღებ ეს კალათები, ამ პროდუქტებს ვანაწილებდით ხოლმე კალათებში რეკომენდაციით კონკრეტულ პრობლემასთან მიმართებაში. Და მწვანე ასოცირებული იყო ნებადართვასთან, ყვითელი ყოველთვის სიფრთხილესთან, წითელი შეზღუდვასთან და იშვიათად აკრძალვასთან. Შემდეგ, როდესაც ჩვენ ეს ყველაფერი გადავანაწილეთ სხვადასხვა დაავადებასთან კავშირში, მივუსადაგეთ ჩემი თეფში რეკომენდაციას, რომელიც 2011 წლიდან თქვენთვის სრულიად გასაგები მიზეზების გამო გაჩნდა 2011 წელს ეს რეკომენდაცია, მაშინათვე თარგმნე და მას შემდეგ თქვენ გახსოვთ, რომ ყოველთვის საუბრობთ ჩვენ ამ ჭრილში. Მაგრამ დღევანდელი ჩვენი საუბარი იქნება ცოტა განსხვავებული. განსხვავებული იმიტომ კი არა, რომ პირველად საუბრობთ, ვთქვათ, პურინების ცვლის მოწესრიგებაზე, შარდმჟავას კონტროლზე ან პოდაგრის დროს კვებაზე. Ara, უბრალოდ რა იცვლება ამ მიმართულებით და რითი განსხვავდება წლევანდელი რეკომენდაციები თუნდაც ჩარშანდელი რეკომენდაციებისაგან. Მაგალითად, ძალიან კაფიოდ იყო ჩამოყალიბებული პროდუქტების ნუსხა, რომელიც კატეგორიულად უნდა იყოს აკრძალული. Და ამ პროდუქტებში ყოველთვის ხვდებოდა ახლა ყვითელ ზონაში განთავსებული წითელი ხორცი. Მიუხედავად მისი ვთქვათ, ცხიმიანობის ხარისხისგან ძალიან მკაცრად იყო ეს განსაზღვრული. Ასევე ამ ნუსხაში აუცილებლად ხვდებოდა ამ ტიპის ხორცისგან წარმოებული ნახარში, ანუ ბულიონები. Შესაბამისად, ჩვენ როდესაც ამ ჩამონაცვალს ვაგრძელებდით, აქვე განიხილებოდა სუბპროდუქტები, ანუ ორგანული ხორცი და სუბპროდუქტებში სხვადასხვა შინაგანი ორგანო იყო დასახელებული. ჩამონათვალში აუცილებლად ხვდებოდა მაგალითად სოკო, აუცილებლად ხვდებოდა ისპანახი, სალათის ფოთოლი, ლუდი, ყავა, შოკოლადი და ასე შემდეგ. Მოდით გადავხედოთ რეალობას და ვთქვათ, რა შეიცვალა მოცემულ მომენტში და აი წლევანდელი უახლესი რეკომენდაციებით რა ცვლილებები შეიძლება შეეტანა სხვადასხვა სკოლას თავისი გამოცდილებიდან გამომდინარე. Უცვლელი დარჩა მედიცინის დამოკიდებულება საკუთრივ წითელი ხორცის მიმართ. Da, ის როგორც პურინების წყარო რასაკვირველი არჩება ამ ნუსხაში. Განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა მიდგომამ, რომელიც გულისხმობს ამ ჯგუფის პროდუქტების სწორ რაციონალურ გამოყენებას პაციენტის ინდივიდუალური საჭიროებიდან გამომდინარე. Რას ნიშნავს ეს? Ცხიმიანი წითელი ხორცი რჩება მკაცრად აკრძალულ მდგომარეობად, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მწვავე სიტუაციაზე, მწვავე შეტევაზე, მაგალითად პოდაგრის შემთხვევაში, მაგრამ შეტევათა შორის მშვიდ პერიოდში ჩვენ ასევე გვჭირდება ცხიმიანი წითელი ხორცის კონტროლი ბევრი მიზეზის გამო, იმიტომ რომ დღევანდელი გადაცემიდან თქვენ ფიქრობ ამის ახსნა არ გჭირდებათ, ბევრი ფაქტორი ერთდროულად ემთხვევა ერთმანეთს და ორჯახის შვილები, ერთი დედმამის შვილების შემთხვევაში, როდესაც გულის დახტა პათოლოგია, ათეროსკლეროზული პროცესი, მეტაბოლური დარღვევა, შარდმჟავას დაგროვებაც, ყველაფერი ეს ერთად გვაქვს. Რასაკვირველია, ცხიმიანი ხორცის რაციონში ჩართვა უნდა იყოს ყველა შემთხვევაში, როგორც რისკ ფაქტორი გათვალისწინებული. Მაგრამ ჭლე ხორცის ჩართვა შეტევათა შორის პერიოდში არანახარშის სახით, არამედ საკუთრივ წითელი ხორცის სახით, ძალიან მკაცრი კონტროლით ულუფისა და დაწყვილებით, შედარებით უსაფრთხო ბოსტნეულთან, ნებადართულია და განიხილება როგორც ერთ-ერთ სწორ არჩევნად იმისათვის, რომ ადამიანისათვის შენარჩუნებული იყოს აუცილებელი საკვები ნივთიერებების მიტოწების წონასწორობა. Რომელ კომბინაციაზე ალაპარაკი, ამას მოგვიანებით მოგახსენებთ. Რაც შეეხება დამოკიდებულებას ეგრეთ წოდებული სუბპროდუქტების მიმართ, აქ კიდევ უფრო გამკაცრდა და კვლევებით დასტურდება, რომ პურინების რაოდენობა და შარდმჟავას დაგროვების ხარისხი, მაგალითად სუბპროდუქტების გამოყენების შემთხვევაში, უფრო მაღალია ვიდრე იმავე რაოდენობის წითელი ხორცის გამოყენებაში. Ეს არის დადასტურებული განსაკუთრებით ღვიძლის შემთხვევაში, განსაკუთრებით თირკმლის გამოყენების შემთხვევაში და ასე შემდეგ, სხვადასხვა შინაგანი ორგანოს გამოყენების შემთხვევაში. Ანუ ბრალეულობა დაუმძიმდა
მაგალითად ღვიძლს და მსგავს შინაგან პროდუქტებს. Შედარებით შემსუბუქდა ბრალეულობა ისპანახთან და მწვანე სალათის ფოთოლთან დაკავშირებით. Თუ აქამდე კატეგორიულად იყო შეზღუდვა და ყველაზე ხშირად სწორედ წითელ სიაში ხვდებოდა ეს პროდუქტები, აღმოჩნდა რომ ამ პროდუქტების გავლენა დეტალურად რომ შეიძლება მტკიცებითი მედიცინა ასეთი კატეგორიული დღეს აღარ არის და მცენარეული პროდუქტებით მიღებული პურინების შემთხვევაში ცოტა უფრო მეტ სითამამეს იჩენს ყველა ის რეკომენდაცია რომელიც არის თანამედროვე და ამბობს რომ მათი გამოყენება ასეთ რადიკალურ ძრებს პურინების სვლის დარღვევაში და შარნჯავას დაგროვებაში არ ასრულებს ამიტომ შედარებით უფრო თამამად შეიძლება ამ პროდუქტების გადმონაცვლება წვანე ზონაში და მე სწორედ ასე მოვიქცევი ამ შემთხვევაში. Კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სოკოს გამოყენებაზე, აქ პრინციპში როგორც იყო წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება სოკოს სახეობების მიხედვით ისევ ასეა, მე დეტალურად არ განვიხილავ, თუმცა დავტოვებ სოკოს ამ ოჯახში, ისევე როგორც აუცილებლად დავტოვებ ლუდს და მისგან წარმოებულ პროდუქტებს, მათ შორის იმ პროდუქტებს, რომელიც იხარშება ლუდში. Ძალიან მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ საერთო რისკებში აუცილებლად უნდა განვიხილოთ ახალი დეტალები და დეტალები უკავშირდება უპირობოდ სასარგებლო ცხიმად და პროდუქტად აღიარებული თევზის შემთხვევაში, არა უბრალოდ თევზის ბულიონის შეზღუდვაზეა უკვე ლაპარაკი, არამედ ლაპარაკია დავაკვირდეთ რომელ სახეობაზეა ლაპარაკი. ანუ რომელ სახეობას ვიყენებთ. Მაგალითად ანჩოუსების შემთხვევაში, მაგალითად სარდინების შემთხვევაში, თინუსის შემთხვევაში დადგინდა, რომ შარდმჟავას კონცენტრაცია სისხლში იზრდება. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენ გვიწევს თევზის ოჯახის წარმომადგენლები გადმოვიყვანოთ ყვითელ ზონაში. Ისევე როგორც არასოდეს ასეთი მკაცრი დამოკიდებულება არ ყოფილა ხილის მიმართ, როგორიც არის ახლა, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკობთ შეზღუდვაზე. Ჩვენ ვლაპარაკობთ შეზღუდვაზე ხილის წვენების შემთხვევაში. რატომ? იმიტომ რომ ხილის წვენები და ხილი საკუთრივ იმავე დასახელების ხილი თუ შევადარებთ ამას ერთმანეთს ერთსა და იმავე წონის პროდუქტის შემთხვევაში, ანუ გვაქვს მაგალითად 100 გრამი ვაშლი და 100 გრამი ვაშლის წვენი, აღმოჩნდა რომ ფრუქტოზის კონცენტრაცია ვაშლის წვენში იქნება უფრო მეტი. Ანუ ხილის წვენში ფრუქტოზის კონცენტრაცია იქნება უფრო მეტი ვიდრე იმავე დასახელების საკუთრივ ხილში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ხილის წვენს ნატურალური სახით გური სასარგებლოც არ უნდა იყოს ყველა სხვა პარამეტრით, ჩვენ პურინების სვლის დარღვევის შემთხვევაში, შარდმჟავას დაგროვების შემთხვევაში განვათავსებთ ყვითელ ზონაში, იმიტომ რომ მას ჭირდება უცილებად ფრთხილად რაოდენობრივი განსაზღვრა და ძალიან კარგი კონტროლი. Და კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ალკოჰოლზე ქალბატონმა ლალიმ დეტალურად ისაუბრა და მე აღარ შევყვოვნდები, შაქრების, ანუ ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლების, დაშაშხულ დამარილებული პროცესირებული პროდუქტების გამოყენება, ტექნოგენური ცხიმის გამოყენება, როგორც ყველა სხვა პროცესის შემთხვევაში, აქაც დამამძიმებელი გარემოება და უნდა გავითვალისწინოთ. ხოლო როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მეგობარ პროდუქტებზე, ჩვენ არ უნდა დაგავიწყდეს მთავარი პრინციპი. Ჩვენ ძალაში ვტოვებთ ისევ ისეთებშის მიხედვით გადანაწილებას, როდესაც ყველა ჯგუფის პროდუქტი უნდა იყოს დღიურ რაციონში, ეს შეიძლება იყოს მარცვლეული ბურღულეული უხეში მთლიანი სახით, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის თხილეული, რომელიც უნდა გამოვიყენოთ როგორც ცილის არაჩვეულებრივი წყარო და რასაკვირველია შეუცვლელი ცხიმის წყარო, რომელიც ანთების კომპონენტს ამცირებს, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ სხვადასხვა სახის თესლი, მნიშვნელოვანია სწორად დაწყვილება ბოსტნეულისა და ხილისა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ ლაპარაკია ზომიერ მოხმარებაზე და არავითარ შემთხვევაში ამ პროდუქტების უკიდურეს შეზღუდვაზე. Არ აქვს მნიშვნელობა რა საბაბით შევზღუდავთ ორგანიზმში აუცილებელი საკვები ნივთიერებების მოხმარებას, ჩვენ გვექნება ნუტრიციული ხარვეზი. Ამიტომ ამის აცილება შეიძლება თავიდან მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მწვანე ზონაში არსებულ პროდუქტებს ძალიან სწორად თანაბრად გადავანაწილებთ, სწორად გამოვიყენებთ რძის ფერმენტირებულ პროდუქტებს, ადეკვატური რაოდენობით მივიღებთ წყალს, იმიტომ რომ შარდკენჭოვანი დაავადებების განვითარების შემთხვევაში დამამძიმებელი ფაქტორი რა თქმა უნდა
შარჯავა ზაგროვების პირობებში იქნება არასათანადო მოხმარება წყლისა, რაც ყველამ უნდა გაითვალისწინოს ზოგადად და განსაკუთრებით ამ პრობლემის მქონე ადამიანებს. ხოლო რაც შეეხება თეფშის პრინციპს, ის რჩება ძალაში, ჩვენ ისევ ასე ვანაწილებთ დღიურაციონს, სულ ცოტა ნახევარი ბოსტნეული დახილი, მეორე ნახევარი მარცვლეულ ბურღულეული ცილოვან კომპონენტთან ერთად. Შეგვიძლია რძის ნაწარმი შევიტანოთ ცილოვან კომპონენტში, შეგვიძლია დამოუკიდებლად, როგორც ცალკე საკვები ჯგუფი ისე განხილოთ. ყოველ შემთხვევაში მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინება, რომ ჩვენს ორგანიზმს ჭირდება ყველაფერი და ჭირდება ყველაფერის პროდუქტი. მიუხედავად პრობლემისა, ჩვენ მხოლოდ ვითვალისწინებთ, სად არის ჩვენი უსაფრთხოების ზღვარი იმისათვის, რომ ჩვენი ორგანიზმის წონასწორობა შევინარჩუნოთ გარედან მიღებული პროდუქტების ხარჯზე. ეს იყო დღევანდელი ჩვენი რეკომენდაციები. ჩვენ რასაკვირველია, ხვალდით ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ჯანმრთელობას და ღირსებას გისურვებთ. Soplios čempionati snowboardsa da freestyle-ში 22 თებერვალი 13 საათი snowboardi paraleluri slalomi gunduri bakuriani 2023